Mogă să am nevizur, ca să o telema gorbile. Etercia, telecompania, cartuli, sau toro, ca dați semit, politicului termometri. Sau, în acea via asta, nertet. Tres, o să ne de gemberia. General Simusis, proletariatis Beladis, Iosef Stalinis, Ciugașvilis, Tabadebis Dre. Ucă, samos da ati țeli gavida, nisi gardați oale bine. Tiah, samos da ati țeli cicnian, Stalinis mier, Ciarenil, Danașa Uleps, Danașa Uleva, Alem Șamsui, la gram, mai înțărța acțiis. Iosef Besarionovici, rogor spase zahonel, ise urceva Soplio Donis politicosat, da germanului, pașizmis me saflavet. Nu uite o damisă, tanamedrul liberalului fascismi, colenera stilops. Arată date în Stalinis fenomeni, da igi, polut represiebis, milionul bitu donașa ulu adamianis, serimul culelat țarmo gudginos. Tunța, istoria bolom de mai înțverțașlie. Nu uite o damisă, rom atasobit gamocleva arsebo Stalinis fenomeze, rom lebis ertvanetis gan arsebit adganscoebulia, colela aghiareps. Rom igi, იყოს სოფლიო დონის პოლიტიკოსი და არაჩვეულებრივი სტრატეგი, რომელმაც შეუძლებელი შეძლო დიდ სამამულო ომად წოდებულ მეორე მსოფლიო ომში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მის მიერ ჩამოყალიბებულმა პოლიტიკურმა სისტემამ რამდენიმე ათეული წლით იხსნა სამყარო ლიბერალური ფაშიზმის ბატონობისგან. წლევანდელი 21 დეკემბერი მნიშვნელოვანია იმითაც, რომ დღეს არის 366 დღე. მოგეხსენებათ, 366 ეს არის აპოკალიფსური მხეცის ნიშანი რუსეთ-დასავლეთის ომის დაწყებიდან უკრაინაში, რომელიც არაფერი მეშლება დიახ რუსეთ-დასავლეთის ომის დაწყებიდან უკრაინაში, რომელიც წინასწარი პროგნოზებით დასასრულისკენ მიდის. უკრაინის, როგორც ერთიანი ევროპული ტიპის სახელმწიფოს მარტივ მამრავლებად დაშლის სავალალო შედეგებით. Ho, მართლა, ლამის დამავიწყდა. დღეს ჩვენი მიშიკოს, თვით აღიარებული ბელადის, პრეზიდენტ ყოფილი მიხეილ სააკაშვილის დაბადების დღეცაა, რომელიც ახლაც მივამედის კომფორტული პალატიდან მაოხრებელი გზირის მისიას ასრულებს. დღეს კიდევ ერთი პატრიოტ ქართველის, ცნობილი ანალიტიკოსის სოსო მანჯავიძის დაბადების დღეცაა. ბატონი სოსო, ჩემი საავტორო გადაცემის ხშირი სტუმარია და ამდენად თავს ვარდებულად თვლი, ღია ეთერიდან მიულოცო დაბადების დღე და წარმატებით უსურო პირად ცხოვრებაში და სამოღვაწეო ასპარეზზეც. რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის მთავარ თემას, ევროკავშირი და მის გარშემო აგორებული ინსპირაციები იქნება, რომელსაც დღევანდელი გადაცემის სტუმართან პროფესორ დემურ გიორხელიძესთან ერთად განვიხილა. მოგესალმებით დემურ. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზამებისთვის. როგორც შესავალში ვთქვი, დღეს არის იოსებ სტალინის დაბადების დღე, ვინც რა არ უნდა თქვას, ჩვენ ვერაულით მის ფენომენს, მის დამსახურებას, მის ღვაწლს კაცობრიობის წინაშე. მოდით, ვიდრე მთავარ თემაზე გადავიდოდეთ, მაინც დავიწყოთ სტალინით. საინტერესოა თქვენი აზრი სტალინზე, როგორც განსაკუთრებულ ფენომენზე. ვინ იყო სტალინი? მსოფლიო გენია, თუ მსოფლიო დონის ჯალათა, რომლის პოლიტიკამ ათეულ მილიონობით საბჭოთა მოქალაქის სიცოცხლე შეიწირა. რატომ გახდა იგი მოუნელებელი ლუკმა ლიბერალ ფაშისტებისთვის, რომლებმაც კლანჭები არამარტო გამოაჩინეს, არამედ მთელ სამყაროს შემოაჯდეს კიდეც? თქვენთვის იოსებ ბესარიონიზე უფრო დადებითი გმირია თუ უარყოფითი? დღეს და კიდევ მთავარი, დღეს რომ სტალინი ცოცხალი ყოფილიყო, რა გეს აიღებდა თანამედროვე მსოფლიო? საქმე ის არის, რომ საქართველო დღეს არ არის მზად იმისთვის, რომ ჩვენ უდიდესი ისტორიული მოვლენები, პიროვნებები, რომლებიც რაღაც ფორმით ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, შევაფასოთ ისე, როგორც ეს მიღებულია, თუნდაც წმინდა პრაგმატული მოსაზრებებით, არ მინდა ახლა ვისაუბრო, თუნდაც ისე, როგორც კლასიკურმა ევროპამ გააკეთა, როდესაც გააშიშლა თავის ისტორია და ყველაფერი აწონა. ისტორიული მოვლენა შეიძლება აიწონოს მხოლოდ დადებითი და უარყოფითი მომენტების, ძალიან ღრმა მომენტების გაშიფვრის საფუძველზე,
და ასევე ისტორიული პიროვნებები შეიძლება შეფასებული იქნან მათი იმ გრანდიოზულ მოვლენებში მონაწილეობის ადგილის შედეგის მიხედვით წინასწარ აკვიატებული თქვათ ყოფითი წარმოდგენები ისტორიული პიროვნებების მიმართ აბსოლუტურად უვარგისია. ქართველებისთვის ეს იმდენად ჩვეულებრივი ამბავია, მათ ყველაფერი მთელი ისტორია ფაქტიურად ტყუილშია გახვეული, ამიტომ ისტორიული მოვლენები, ისტორიული პიროვნებები გაფეთიშებულია და ბუნებრივია ეს ეხება ჩვენს წარსულსაც, რომლის მე არა ვარ ამის მომსწრე, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი წლის ვიყავი, მაგრამ მამაჩემი 6 წელი იყო ფრონტზე, 5 იბრძოლა, მერე ცვლა არისო, მსახურობდა, ჩვენ კარგად ვიცით რა არის, მე ვიცი 50-იანი წლები, ომის შემდგომი წლები, მე ვიცი დამოკიდებულება, მაშინაც ასე იყო, მიუხედავად იმისა საბჭოთა კავშირი იყო ვიღაცისთვის დალი მიუღებელი იყო, ვიღაცისთვის მისაღები იყო, მაგრამ ეს ყველაფერი არის ყოფითი დონე შეფასებისა. ამიტომ დღესაც იგივეა, მე ფიქრობ, რომ იმ გრანდიოზულ მოვლენებში მონაწილე პირი ასე მარტივად არ შეიძლება იყოს შეფასებული, ნებისმიერი მათგანი, ვინც მონაწილეობდა, ეს იყო უდიდესი მსოფლიო ომი, თუნდაც მას უკვე პირველ მსოფლიო ომშიც ჰქონდა სერიოზული თქვათ მონაწილეობა, არა, მაგრამ მერე უკვე ომის შემდგომ პერიოდში, სამოქალაქო ომში და ასე შემდეგ იყო ეს ყველაფერი. ამიტომ რა რიცით, მე პიროვნული, როდესაც პოლიტიკაზე ვსაუბრობ, მე არანაირი ემოცია და არანაირი პიროვნული შეხედულება არ გამაჩნია. მე ვცდილობ გავაანალიზო ფაქტები. ეხლა ის რომ არაორდინალური ადამიანი იყო და თუ იმ პოლიტიკურ შედეგებს შევხედავთ, ნახავთ, თან ახლა მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მაქვს ძალიან ბრწყინვალე ინგლისელი ეკონომისტის მიერ მონოგრაფია, რომელიც სტალინიზმის ეპოქას ეხება, მას ვერც სტალინის მოყვარულობას დააბრალებ, ვერც საბჭოთა სისტემისადმი სიმპატიას, უბრალოდ მეცნიერი გასაგებია, რომ მეცნიერები არ შეიძლება არ დაინტერესებული იყვნენ თუ რა მოხდა სინამდვილეში. ქართველები არ ინტერესდებიან რა მოხდა სინამდვილეში, მათ შორის საქართველოში. თუნდაც იმ ხმადაღებულ 37 წელში და არიქა დაგვიხვრიტეს, ესე იგი კომპოზიტორი და მსახიობი და რა ვიცი, ზღაპრებია ეს ყველაფერი. არავინ არ არის, მე არ ვსაუბრობ ახლა ვინ იყო სწორი, ვინ იყო მართალი, მაგრამ ეს იყო პოლიტიკური ბრძოლა, ეს ჩვენი მსახიობები, მწერლები და ასე შემდეგ, როგორც წესი მონაწილეობდნენ ამ პოლიტიკურ დაპირისპირებაში, საპირისპირო მხარეში. და საქართველო, ჩვენ ისიც არ გვინდა ვაღიაროთ, რომ საქართველო ტროცკიზმის მექა იყო ფაქტიურად, ცენტრი იყო, ერთ-ერთი მთავარი ცენტრი, და იმიტომ დღესაც იმ ტროცკისტების დაუმავლები, ვითომე დასავლურ ორიენტაციაზე, ნეოლიბერალიზმი რა არის, ეს არის ტროცკიზმი, უბრალოდ შერბილებული ფრაზეოლოგიით, თუმცა არანაკლები საზღვარი, ვიდრე თავად ტროცკიზმია. მე როდესაც პირველად ვისაუბრე იმაზე, რომ დასავლური ნეოლიბერალიზმი, რომელსაც არაფერი კავშირი არ აქვს დასავლურ კულტურასთან და ცივილიზაციასთან და არის ტროცკიზმი, გითხრათ სიმართლე, ძალიან საკმარისად განათლებული ადამიანებიც კი ნეგატიურად შეხვდნენ ამას, რა დროს ტროცკიზმი. დღეს იმ შეფასებებს, რასაც ვაკეთებდი ამერიკულ ცნობილ დიდ გამოცემებში რამდენიმე დღის უკან, თუნდაც ისეთმა ლეგენდარულმა სამხედრო, რომელიც დუგლას მაგრეგორია, ფაქტიურად დაშალა თაროებზე ყველაფერი და პირდაპირ თქვა, რომ ეს ყველაფერი ტროცკიზმია, რაც შეერთებულ შტატებში. დონდობა, ჩვენ სკოლებში ვასწავლიდნენ შესაძლოა სტალინის კულტს. ესე იგი, რა რიცი, როდესაც
ისეთი დაუნდობელი ბრძოლა, ყველაფერი გამოყენებულია ბრძოლის იარაღად. გამიგეთ, არა კულტი, მათ შორის თუ გნებავთ იმ ცნობილ ყრილობაზე, გენერალური მდივნის მოხსენება ხრუშევის, რომელიც იმავე დღეს უკვე იყო ამერიკის პრეზიდენტის დახურული. ხო, ამიტომ საკმაოდ ის არის, რომ ამ სისტემას აქვს, რა თქმა უნდა, შეცდომები სტალინსაც სერიოზული აქვს დაშვებული, მაგრამ ჩვენ როდესაც ამას ვსაუბრობთ, საბოლოოდ ტროცკის თემა შეიწირეს, ის უბრალოდ მოკლეს და ის სისტემა მართალია ძნელად. ინერციით მაინც რამდენიმე ათეულ წელი შეინარჩუნა. მაგრამ სისტემა რა არის, იცით, სისტემა არ იყო აგებული იმ პრინციპებზე, მექანიზმები და გამაგრებები მას არ ჰქონდა, როგორიც ამერიკული სისტემა იყო, რომელსაც ეხლა ანგრევენ, ცდილობენ მოანგრიონ. ნახოთ, 2024-ში გამოჩნდება სისტემა, გააჩნია სასიცოცხლო რესურსი, თუ არა მე დავწერე და ვიცი, რომ საკმაოდ გახმაურდა ეს, რომ ტროცკისტები მოდიან დემოკრატიული არჩევნებით გზით, მაგრამ დემოკრატიული არჩევნების გზით ისინი არასდროს არ წავლენ ხელისუფლებიდან. იგივეა შეერთებული შტატების დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც თუ არ წავიდა არჩევნებში. აქ საუბარია ნეოტროცკისტებზე, ხო? საუბარია დიახ იმ ნეოტროცკისტებზე, რომლებმაც მთელი მსოფლიო ფაქტიურად ალში გახვიეს და საფრთხე თვით ამერიკას შეუქმნეს. ამიტომ რთული პროცესებია, ჩვენს გმართებს უბრალოდ ჩვენთვის არის მიუღებელი ნებისმიერი ისტორიული მოვლენის არამარტო გაშარჟება ერთი მხრივ, არამედ მის უკიდურესობა, გაფეთიშება, იმიტომ რომ შეკარგეთ არ გესმის რა იყო, რა პროცესი იყო. ეს კი არა სტალინის პერიოდი კი არა, რომელიც არც ისე შორსა და ხალხი ჯერ კიდევ მისი ეპოქიდან ცოცხალია. ჩვენ 92 წელს რა მოხდა ის ვერ გაგვიგია დღემდე და ზღაპრებში გვა გახვეული და კიდე ვიღაცის პირველ. ანუ ჩვენ უნდა გვეამაყებოდეს თუ არა სტალინ ჩვენი თანამემამული იყო თუ პირიქით. მოდით ასე ვთქვათ, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შენი ერის წიაღიდან გამოდის, შენია. შენ მოგწონს ის თუ არ მოგწონს, ეს არის მეათე ხარისხი. სტალინი იყო ქართული მოვლენა? არა, სტალინი გაცილებით დიდი მოვლენა იყო მასშტაბის თვალსაზრისით, ეს არის მსოფლიო დონის მოვლენა იყო არავითარ შემთხვევაში. მე მაგალითად მას სრულიად გარკვევით ვუწოდებ და ამაში ნეგატიურად არ, ეს იყო უდიდესი მტარვალი, იმიტომ რომ იმ სისტემაში შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მე ვეცადე, გარკვეულიყავი, მქონდა ის ბედნიერება, რომ ისეთ ადგილებზე მოხვედრილიყავი ჩემი სამეცნიერო მუშაობით, რომ ძალიან სპეციფიურ ხალხთან მიწევდა შეხვედრა და ერთ-ორჯერ ისეთი პიროვნებებიც აღმოჩნდნენ, რომლებიც ამ სფეროთ იყვნენ დაკავებული და მიუხედავად სისტემა იყო იმ მეცნიერებაში, რომელშიც მივყავი, საბჭოთა სისტემა არ არსებობდა, იმიტომ რომ თვითონ გრანდიოზული აბოცანები იდგა იმ ტექნიკის წინაშე და ამიტომ ხალხი გაცილებით თავისუფალი იყო. ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ კარგად ვერ გაგვიგია, ვინ იყო დავით ვახმაშენებელი, არც მისი საქმეები არ ვიცით, კარგად ვიცით მარტო, რომ ესე იგი კარგად ვერც ილია ჭავჭავაძე გაგვიგია და მთელი ილიას პატივისცემა ბჭალებში მიგვაჩნია იმ კონტექსტიდან ამოგლეჯილ ტრიადას, თუ წამაუკუღმა გავიმეორებთ. ეს ყველაფერი ასე იოლად არ არის, გაცილებით ძლიერი შესასწავლია ყველაფერი, იმიტომ რომ როდესაც შენი ერთი ფაქტორიც არის, ჩვენ საკუთარის დაფასებაც არ გიყვარს და არ ვიცი. არ გიყვარს, იმიტომ რომ საქმეში არ ახარ. ქართველი სახელმწიფო აქვს და სახელმწიფოს არ უვლის. საქმეში თუ არ ახარ, საქმე კარნახობ შენს ყველაფერს, მიუდგე საქმიანად, მათ შორის შენი ისტორიასაც, იდენტიფიცირება მოახდინო, შეცდომები გაიაზრო, რომ არ გაიმეორო. არა, ჩვენ იმ დასაწვავი და ამოსაძირკვი პატრონ ხმობიდან ჯერ ვერ გამოვედით, ეს იყო
cartulii inițiativi, gamanat gurebeli, gaunat lebloba, da patron, homobo, escura, sașine leba, da, eseți cargat aragua, că gazare bune. Ca să-i bată unde mor. Ai, miuhe de la dimisie, o masă de bune, șeteva, miri, samus, la ticelia, stalin, fenomenze. Trebuie să zalim pe uria, e grețul de bune, stalinistem. Aramet după salciu de simțe și aramet garetatski, să zic, garetatski. Ai, s-a cartonoșit, s-a dat șoris, beuri, mom, hrehaus, s-a dat patimi simțe mele, haus, stalins, am izdat storia atunci, s-a zis, de pe stalineli, s-a zis, patoni, krișaoniani, tam isim, tanamuazrebi, când s-a aramet, gine, stalini s-a dme, s-a zis, patimi sema, igznoba, aramarto, s-a zis, uprosta obași, რომელსაც ახსოვ ძალიან ესე თაგუდარ თავზე ამ გამოსტილი სტალინის სისტემა, ესე იგი არამედ საშუალო თაობაშიც კი. აი რაზე მიგვანიშნებს ეს? ეს მიგვანიშნებს გარკვეულ ინერციაზე, მე კიდე გეუბნებით გაცილებით უკეთესი იქნებოდა ქართველი ისტორიკოსები რო თავის პროფესიონალურ ვალდებულებას და პასუხისგებლობას არ ღალატობდნენ, ისინი გაცილებით ღრმა რაღაცებს გააკეთებდნენ. Tunca inerția își a chamocalit pe bulișapcioța perioadidan, rom, axla, axali tauba istoricoșe bisean modizde chemters, kide geulevit, cam am examen certificat axal gazda istoricoșe biau zani medis mamsemio, Ilia și Dana ir universitete psia gasa gebiarat, tavi kitche zalian huladrevit chemters, ra. Esari, უბრალოდ მოწამლული, მოწამლული ნეოლიბერალი, რომელსაც ისტორია კი არ აინტერესებს. აინტერესებს რუსეთი და ამ კონტექსში, როდესაც მეცნიერების სფეროში, ფსევდომეცნიერების, მაგრამ მაინც მეცნიერების სფეროში, მდამლარი ადამიანი მეცნიერი ვერ იქნება, ხო? ამიტომ ამ იდეოლოგიამ საერთოდ ახალი თაობის ამ სფეროს მეცნიერები მიწასთან გაასწორა ეს ახალგაზრდები, იმიტომ რომ მე ჯერჯერობით ვადევნებ თვალყურს და მე მინდა ნახო სერიოზული გამოკვლევა. მე არ მაინტერესებს შენ რა მოგწონს. ათასი წელი არ მაინტერესებს ისტორიკოს რა უყვარს და რა არ უყვარს. Რო უნდა უყვარდეს საქართველო ერთია, კაი გავიგე, მაგრამ მე ისტორიაში ეს არ მჭირდება. მე მჭირდება რეკონსტრუქცია იმ წარსულისა, რომელსაც როგორც იყო და რანაირადაც იყო და ყველაზე დიდი რაც მე მჭირდება საქართველოს ისტორია გეოპოლიტიკური პროცესების თანხვედრაში გაანალიზებული და გააზრებული, იმიტომ რომ ყველაფერი რაც საქართველოში ხდებოდა ყოველთვის იყო საერთაშორისო მაშინდელი გეოპოლიტიკის გავლენის შედეგი, დღესაც ზუსტად ასეა, ჩვენ კი სხვანაირ კონტექსტებში გადაგყავს ისტორია, რაღაც ფორპოსტი ვიყავით, ვიღაცას ვიცავდით თურმე სარწმუნოებით და ეს როდესაც დაპყრობილია ქვეყანა, ასეთ იდეებს შეუძლია თქვათ იმედი და ძალა მისცეს ადამიანებს, რომ არ ჩაკვდნენ, ხელი არ ჩამოუშან, მაგრამ როცა შენ შენი სახელმწიფო გაქვს, შენი მენტალური კონსტრუქცია უნდა 180 გრადუსით შებრუნდეს, იმიტომ რომ შენ უკვე სხვა დონეზე ხარ მისული, სხვა პასუხისგებლობა გაქვს და აქ ჩვენ ისევ საშინელ მდგომარეობაში ვართ. მაგრამ კიდე გეუბნებით, დღევანდელი მოვლენები გეოპოლიტიკურ კონტექსტშია დასანახი, ყველაფერი რაც საქართველოში მოხდა ამ ბოლო ასეული წლების განმავლობაში გეოპოლიტიკური მოვლენების წიაღშია დასანახი და არა ის, რომ ცუდი დამპყრობელი თავს დაგვესხადა, აოხრა ქართლ-კახეთი და ასე შემდეგ. ეს ფრაზეოლოგია დაუშვებელია მეცნიერულ ლექსიკაში. მადლობთ. აი მოდი დავაგავით ახლა მთავარ თემაზე, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა საქართველოში ესე იგი საჯილდო უკვე ადიქცია, ეს არის ევროკავშირის სტატუსის მინიჭება, წევრობისგან და სტატუსის მინიჭება საქართველოსთვის. ბევრს დღესაც მიაჩნია, რომ ეს არის პანაცეა, ანუ ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოს არის პანაცეა. ზოგი ძალიან ბევრია, რომელიც გარკვეულ საშიშროებას ხედავს ამაში. აი მაინტერესებს თქვენი, როგორც ანალიტიკოსის, ესე იგი შეფასება და პროგნოზი. ესე იგი რა პერსპექტივა აქვს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების
თვალსაზრისით და მეორე მისგან გამომდინარე შედეგები როგორ წარმოგიდგენიათ? პირველი რაც მე შემიძლია გითხრათ, ჯერჯერობით სანამ რაიმე თემას განვიხილავდე, მე ყველას გან მინდა მოვისმინო პირველი ნომერ პირველი თემა. ევროკავშირი არის მეათე ხარისხოვანი თემა, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ორიენტაცია. Ra unda cartvels cartuli სახელმწიფოდან მომავალში. Კბადონო, ეს არის პირველი. პირველი. Გვინდა ჩვენ განვითარება თუ არ გვინდა განვითარება? Თუ განვითარება გვინდა, რას ქვია განვითარება? Ქართველ დღევანდელ გენერაციის ორ სამთავობას, რომელსაც ჭკუა მოიკითხებაო, რომ იტყვიან, როგორ წარმოუდგენია საქართველოს მომავალი. Არსებობს თუ არა კონსენსუსი საქართველოს მომავალზე? Ქართული, მოდი ასე ვთქვათ, ქართული სახელმწიფოს კულტურა მომავალზე, ხო? Ქართული კულტურის მომავალზე, ქართული ენის მომავალზე და ამას ყველაფერს ატარებს ადამიანი. საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ცნობიერებაში ადამიანი არავინ არ არის. Არის რაღაც სიმბოლოები მოგლეჯილი ადამიანისგან და ჩვენი საკუთარი სახელმწიფო გვაძლევს საშუალებას სწორად რო კონდეს მოწყობილი, თუმცა 30 წელია მას უბრალოდ ვანა, 33 წელია მას უბრალოდ ინტენსიურად ვანადგურებთ, ხო? მარტივად რა მნიშვნელობა აქვს თქვენ ლიბერალი ხარ თუ მე კონსერვატორი ან თქვენ ანარქისტი თუ სოციალისტი? ქართული სახელმწიფო ერთია. Თქვენ შეიძლება მითხრათ, რომ სოციალისტური მიდგომით მე შემიძლია ეს უკეთესად მოვაწყო, მაგრამ სახელმწიფოს მომავალი, კულტურის მომავალი, ხალხის ინტელექტუალური დონე, ჩვენი ენის და ეს ზრდა არის ხელუხლებელი, ხო? ჩვენი გამაერთიანებელი ეს არის. ჩვენი გამაერთიანებელი ორიენტაცია არ არის. Ქართულ სახელმწიფოს ორიენტაცია არ ჭირდება. Ქართულ სახელმწიფოს ჭირდება საკუთარი პრაგმატული პოლიტიკის გატარება. ესე იგი, რა კი თავარი ამოცანა არ არის დასმული საქართველოს სახელმწიფოს დღევანდელი მესვეურებისგან? თქვენ გაგიგონიათ რანაირი ქართული სახელმწიფო წარმოუდგენიათ მას გუშინ წინ მათ ტელევიზიაში იმედზე? Დიდი სიუჟეტი მოამზადეს, როგორ ჩანს, იმის საპირისპიროდ, რასაც ეს სასაცილო ოპოზიცია აკრიტიკებს, რომ ხალხი გარბის ქვეყნიდან, ხო? ქვეყანა ვითარდება პრემიერ-მინისტრის წარმოდგენებში და მდიდრდება ქვეყანა, სინამდვილეში არფერი არ ხდება ისგაზე, ხალხი გარბის ქვეყნიდან. Ქვეყანა მსოფლიოში არ არსებობს ქვეყანა, სადაც 12%-იანი ზრდა და რაღაც კეთილდღეობა იქნებოდეს და ხალხი გარბოდეს იქეთან, ხო? სწორი ამიტომ ესეც სიყალბია ძალიან მაგარი. ესე იგი, ოპოზიციას ქართული სახელმწიფო მიასახა საერთოდ არა მის დღის წესრიგში ქართული სახელმწიფო, ხო? სწორია, ამიტომ არის იდეოლოგიური მხარეები. Რა კი იდეოლოგიური მხარეებია? მე მომწონს ალხანა, თქვენ მოგწონთ ჩალხანა და ჩვენ ვამბობთ, რომ ალხანა უკვე კატაცია, ვიდრე ჩალხანა, ხო? ჩვენ დაახლოებით ალხანა ჩალხანას დონეზე, ჩვენი ბელადები ყველანი იყვნენ ალხანა ჩალხანები და დღესაც ალხანა ჩალხანებია. გამიგეთ რა. ამიტომ როდესაც შენი სახელმწიფო, შენი ქვეყნის კულტურა, ხალხის ინტელექტი, მათი დემოგრაფიული მდგომარეობა არ დგას დღის წესრიგში, საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვინმეს ორიენტაცია უნდა გქონდეს, ეს არის შვიდასწლოვანი ქართული აბსოლუტურად დამანგრეველი გეოპოლიტიკური სიშტერიდან, იმიტომ ეს სიშტერე გამოწვეული იყო რითიცით იმ ბუნებით, იმ ზნით, რასაც ქართველი მეფეები და შემდეგ თქვა სხვა რჯულის ხალხი ხელისუფლებების სათავეში ამას აკეთებდნენ, ხო? რა შეიძლება მომცეს ევროპამ? Პირველ რიგში მე უნდა ვთქვა ასეთი რამე: ქართული სახელმწიფოს მიზნებია ეს, პრობლემებია ეს, სასიცოცხლო პრობლემები, ევროპაში გაწევრიანება, თქვათ გავწევრიანდით, მოაგვარებს ამ პრობლემებს, გაუმჯობესებს ამას, სერიოზული საკითხი გინახავთ, კომკავშირლებივით, პარტიული გინახავთ, ხო? დიდი გინახავთ ჩვენი თაობისა და ზუსტად ისეზე იმობენ, ზუსტად იგივე
ზუსტად იგივე ფსიქოლოგიის ხალხი დარწმუნებული ვარ. Ეხლა რო საბჭოთა ეპოქა იყოს, ყველა ეს დასავლური ორიენტაციის, რასაც ახლა ჩვენ უყურებთ ხალხს, რაიონულ, საქალაქო და ცენტრალურ კომკავშირის კომიტეტებში იქნებიან გამოტენილი, პარტიულ კომიტეტებში ვერ იქნებიან, იმიტომ ამის დონე არ აქვთ. Ხოცით, ეს პირველ დონეზე არიან, იმიტომ რომ მე იგი ცოტა სხვა მოთხოვნები იყო, იცით, თქვენ უფრო სხვა რამე იყო, ხო? ამიტომ როდესაც არ არის მთავარი რისთვის გჭირდება ეს თურმე კაბელი გავა და ფულები შემოვა. გამიგეთ, აქ ინვესტიციებს განახორციელებენ, ხო? ჩვენც კაბელისთვის მთელი გესებით უნდა დავფაროთ, მთელი საქართველო, ხო, როგორც კოლონია, ასე არა? და კაბელით მიაწოდე ევროპას, რომ ევროპა განათებულში იყოს და შენ დაცარიელებულ ქვეყანაში იყოს, ხო? ამიტომ ეს ზღაპრები, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, ეს ზღაპრებიც ეყო ხელისუფლებას იმის თქმა, რომ გამოვიდა მათი პარტიის ლიდერი და თქვა, რომ არავითარი ეკონომიკური ინტერესები არის აქ, ხო? ვერ იქნება. თავი მე მაქვს დაწერილი სამეცნიერო სტატია. 2014 წელს, როდესაც ასოცირების ხელშეკრულება იყო და ტაშპანდური იყო, ავდე კიდე წავიკითხე, ახლა სულ მიწვევენ სადღაც და ხომ კითხავდნენ რაღაცას და არასდროს სიტყვა არ წამომცდენია, რომლის თაობაზე საათები არ მქონდეს დახარჯული და ავდე კიდე დავწერე სამეცნიერო სტატია. Გამოვა ქვეყნე, არავითარ წმინდა მეცნიერული ეკონომიკური პარტი. დავწერე, რომ არაფრის მომცემი არ არის. არანაირს 1000 გვერდზე მეტი წავიდა. ევროკავშირს? ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც ნულია, ნულად დარჩება, ისევე ახლა ვამბობ. ევროკავშირთან დღევანდელ ევროკავშირთან, დღევანდელი ევროკავშირის რეგულაციებით საქართველოზე გადმოტანა, ხო გადავთ პირველ რიგში, არის საქართველოს ყველა იმ პრობლემის დასამარება მოუგვარებლად, იმიტომ რომ აბსოლუტურად კორელირებული არ არის ევროპული რეგულაციები, ქართული პრობლემები, არაფერში არ აინტერესებს ევროპას. ევროპას არასდროს არავინ არ აინტერესებს, მას ყოველთვის საკუთარი ინტერესები. ეხლა მოდით ძალიან საშიში რაღაცა თქვა ბატონმა კობახიძემ, აქ ეკონომიკური არ არისო, მაგრამ ახლა პოლიტიკური აქ მთავარი სარგებელია. აი აქ პირველად ეს ბოლო სამი დღეა საქართველოს მთავრობა, ჯერ დაიწერა ერთი სტატია, აი ამ ლიბერალური გახდა, თავის დროზე კარგი დონე ჰქონდა საკმაოდ, კვირის პალიტრა, ეხლა წმინდა წყლის ლიბერალური თხლაპოა, კითხვაც სიმართლე. თურმე საქართველომ ამიერკავკასიაში, ანუ როგორც ჩვენ ეხლა ვამბობთ, ესე იგი სამხრეთ კავკასიაში, რუსეთის, ირანის და თურქეთის საპირწონედ აქ ევროკავშირი უნდა გააჩინოს და ამით ჩვენ და ზუსტად იგივე კონტექსტი ჰქონდა კობახიძესთან. ესე იგი, საქართველო დაადგა ქართული სახელმწიფოს ლიკვიდაციის გზად ძალადობრივი გზით. საქმე იმაშია, რომ სამხრეთ კავკასიაში, შუა აზიაში, ახლო აღმოსავლეთში ერთიან გეოსტრატეგიულ მსოფლიო ეპიცენტრში უახლოესი 30-40 წელი აქ გამვითარდება ყველა მთავარი მოვლენები. ენერგომატარებლები, მათი ტრასები, ნახეთ რა ამბავია, არაფერი კონტროლ ქვეშ ჯერ ვინმე არის სრული დისბალანსი, შეუთანხმებლობა. ინგლისელებმა აღადგინეს ის, რასაც დიდი თამაში ქვია და ეს იგულისხმება, რომ რუსეთი იზოლირებული უნდა იყოს სამხრეთ კავკასიიდან, შუა აზიიდან და ახლო აღმოსავლეთიდან და აღმოსავლეთ-დასავლეთის კონტროლი ეკნეს დასავლეთ, ეგრეთ წოდებულ, თუმცა აქ ევროპა არ იგულისხმება, იმიტომ ევროპა არავინ არ არის. პოლიტიკური თვალსაზრისით ევროპა არის სატელიტი, დასავლეთი ეს არის შეერთებული შტატები, ძალიან ძლიერი ქვეყანა, ჯერჯერობით თუ არ დაანგრიეს. და ამიტომ ეს ბრძოლა ნიშნავს იმას და საქართველოს ხელისუფლების მიერ პირველად ღიად გაცხადებული, რომ ჩვენ თურმე თამაშობ და მე ამას სულ ვამბობ და ამის გაკეთება არ შეიძლება, თამაშობ თამაშ ნულოვანი ჯამით. ანუ
ჩვენ ამ უზარმაზარ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაში ვართ ევროპის მხარეს, მეტყვით გამოლენჩებული პატარა უჩქუო არსებასავით და ევროპა რა პოლიტიკასაც ისახავს, ანუ მოდი დასავლეთი, ეხლა ჩვენ აქ რომ გაუჩინოთ საყრდენი ამათ, რუსებს, თურქებსა და ირანელებს არ უნდა შევავიწროვოთ ჩვენ. ჩვენ და სომხეთმა სასწაულო. მაგრამ ეს მარტო ასე არ არის. თქვენ როგორ ფიქრობთ, პაპის ვიზიტი რასთან იყო დაკავშირებული? ვატიკანი არა უბრალოდ არის კათოლიკური სარწმუნოება, არამედ იგი მსოფლიო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი ცენტრია. ვაშინგტონის იმ ცენტრსა და ლონდონის იმ ცენტრს შორის. ოსორია. ესე იგი, საქართველოში გავლენა პოლიტიკისა, რატომ აკნინებენ საქართველოს საპატრიარქოს, რატომ აკნინებენ? ჩვენ ვერ ხედავთ ამ ღრმა პროცესებს. სინამდვილეში აკნინებენ სრულიად პოლიტიკური მოსაზრებები, შეგნებულად, იმიტომ რომ აქ უკვე საპატრიარქო ვერ ახდენს ნეგატიური პროცესების ბლოკირებას საქართველოში, თუმცა რაღაცნაირად ცდილობს, თუმცა მას შიგა პრობლემებიც აქვს თავისი, და ამ ფონზე წამოიწია ძალა, გეოპოლიტიკური ძალა, რომელიც საქართველოს იყენებს მხოლოდ იმისთვის, რომ ბლოკირებული იქნას რუსეთი, გაგდებული იქნას სამხრეთ კავკასია. შედეგი რა იქნება? შედეგი იქნება, რისთვისაც მოტყდა კისერი 1921 წელს საქართველოს, ზუსტად ამის გამო, იმ გეოპოლიტიკური თამაშების გამო, რაც მაშინდებმა, ამპარტავანმა, კუდიყავარზე გადებულმა, არასერიოზულმა ხელისუფლებმა, და ჩვენ ესეც შენიღბული გვაქვს მაროთ არხნიშვილის და ტრაგიკული ბიჭების, ესე იგი, სიუჟეტით, და ვერაფრით ვერ ვამბობთ იმას, რატომ მოგტეხეს კისერი. ხას უსვამ, რატომ გვაღიარეს 1920 წლის 7 მაისს უზარმაზარ სახელმწიფოდ იმპერიის შემადგენლობაში, რომ ვიყავით ის საქართველო, თავის ართვინიან ყველაფრიანად, და 7 თვის მერე მოვიდნენ და დაგვიპყრეს. ისტორიკოსებს, ძალიან კარგ ადამიანს, რომელსაც ძალიან პატივს ვცემ და სხვაცაც მეთხოვე, გამინაცხენდნენ, მითხარით, რატომ გაღიარეთ პოლიტიკაში, არაფერი შემთხვევით არ ხდება. გაღიარეს იმიტომ, რომ ჭირდებოდათ. შენ რა გააკეთე? შენ ვიცი თამაში ითამაშე? სწორედ ის. ეს რა პერიოდია, იცით? ეს არის, როდესაც საუბარია უცხოური. საერთოდ ბატონო, თემური ისტორია, ესე იგი, მეორდება. ისტორია მეორდება ფრაზეოლოგიის დონეზე. რა მნიშვნელობა იქვს, ძონძებიან არმიას იძახდნენ, ესენი შემოვლენ, მაგენი დავახევ ტყურებს და ახლა ჟანგიან ტანკებს იძახი. ჟანგიან ტანკებს კი არა, მსოფლიო ჩაემწკრივა რუსული იარაღი. ამას გავაგრძელებთ. ხო, რატო გეუბნებით, იცით? ჩვენ წესიერად არ ვიქცევით საკუთარი მომავლის წინაშე, ჩვენ უპატივცემულოდ ვიქცევით, ჩვენ არასერიოზულად ვიქცევით. მოდი დავუშვათ, გავშიფროთ ყველაფერი რა ხდება. რისი ევროკავშირი? ევროკავშირი არ ჭირდება საქართველოს, არაფერში არ ჭირდება, მით უმეტეს არ ჭირდება ისეთი ევროკავშირი, რომელიც სულ ზღაფავს და ყარს. ისევე როგორც დღევანდელი ქართველი, ეგრეთ წოდებული ეს ნეოტროცკისტები, ვითომ დასავლური ორიენტაცია ყარან, ზეზეულად ყარან, ისე ყარც ევროკავშირი. რა პროცესები მიდის, მე ძალიან კარგად ვიცი, ევროპაში ძალიან ბევრს ვაკვირდები. იქ მე ისიც მაქვს დაწერილი და არაერთხელ გამეორებული, რომ ყველაზე წარმატებული დასავლური ცივილიზაცია ასე იოლად არ დააჩოქებინებს თავს ნეოტროცკის. გასაგებ ბატონო, ჩვენ გვახსოვს, ესე რა აჟიოტაჟი ვამ სტატუსთან დაკავშირებით. სხვა შორის მეორე ამტკიცებდა, რომ სტატუსი უნდა მოგვანიშნონ თუნდაც იმის გამო, რომ დესტაბილიზაცია და სახელმწიფო გადატრიალება ავიცილოთ თავიდან. ანუ ისინი ამბობდნენ, რომ ერთ-ერთი მთავარი კოზირი კრიმინალური ოპოზიციის არის საერთო სტატუსის მინიჭება არ მინიჭება. ჩვენ გვახსოვს, რატომ უთხრეს საქართველოს უარი რამდენიმე თვის წინ, როცა კანდიდატის სტატუსი მიენიჭა
ესე იგი უკრაინას და მოლდოვას დღეს სხვადასხვაშორის არავის ევროკავშირს არ გამომახვილებია ყურადღება შეასრულა თუ არა ის 12 პუნქტიანი დავალება საქართველომ, ანუ გამოდის რომ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. მოდით რა იმალება გადაწყვეტილების მიზანი? ძალიან მარტივი, მე გითხარით, მთავარი რაც არის, ხო? მთავარი ამოცანა, რომელშიც ჭირდება საქართველო, ეს არის რუსეთის წინააღმდეგ მიმართული. სხვა არანაირი ფუნქცია არ ქონია, არ გექნება შენ და სომხეთის საკუთარი თავის დასაკლავ დანას ლესავს, როგორც წესი, ამ ცოტა ხნის უკან ფაშინიანს რომ ცოტა ზედმეტი გაეშვა, ირანი გამზადებული იყო ჯარით და სომხეთი უნდა დაეკავებინა, გამიგეთ ხო? ამიტომ ირანი ძალიან სერიოზული ქვეყანა არის და რაც ახლა ხდება საქართველოში ირანის გადაკეთვის და წინა რუსეთ ირანის კავშირის გაწყვეტის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ როგორ ფიქრობთ? მოდით მარტივ რამეს ვიტყვი. საქართველოში რო ინფრასტრუქტურული პროექტები კეთდება, ვისი დაკვეთაა ის და რისთვის კეთდება? ყველაფერი ეს გამოყენებული უნდა იყოს ირანის წინააღმდეგ ომისათვის, გამიგეთ არა? არაფერი არ გამოუვა დასავლეთს, ირანს ვერ გაანადგურებენ. საქართველო ჩართულია ამ სიგლახეში, გამიგეთ არა? ჩვენ გამოყენებული ვართ ცხვის წინააღმდეგ, ჩვენ ჩვენი ინტერესების შესაბამისად არ ვმუშაობთ. ამიტომ რა პირობები გითხრეს? რატომ, მოდი ასე ვთქვათ, რატომ არ გვიღებს საქართველოს ევროკავშირში? ახლავე ხო მაგრები არიან, მიგვიღონ კაცო. საქართველო 1990 წელს იყო ადამიანური რესურსით, მეცნიერებით, თავისი საწარმოებით და ასე შემდეგ აღმოსავლეთ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაზე უფრო წინ. ჩემს მონოგრაფიაში მოტანილია დასავლელი ცნობილი ეკონომისტების სტატიები, სადაც წერია, რომ საქართველო პოსტსოციალისტურ კი არა, პოსტსოციალისტურ სივრცეში არის ნომერი 3 ქვეყანა, რომელიც რეფორმების შემდეგ უახლოეს 10 წელიწადში ახალი ეკონომიკური ვეფხვი უნდა იყოს მსოფლიოში. რა გავაკეთეთ ჩვენ? დავანგრიეთ ყველაფერი. ვინ დაგვანგრევინა? აბა თუ ვიცით, ვიცით რა მოხდა 90-ში? არაფერი არ ვიცით ჩვენ. რა მოხდა 1990-ში? იმ შაბლონურ სისულელებს იმეორებს ქართველები და ამას ყველაფერს ერთ პიროვნების, ტრაგიკული პიროვნების რა თქმა უნდა. დიახ, მაგრამ ეს არ იყო იმ ერთი კაცის წინააღმდეგ, იმ ერთმა კაცმა გააკეთა ის, რისი საშუალებაც მისცა სხვას გაეკეთებინა ის, რაც გააკეთეს. ამის უკან დიდი გეოპოლიტიკა იყო, დიდი. ნახეთ პირველი რა გადაიკეტა, არტერიები გადაიკეტა, ხო? რატო გადაიკეტა? ჩემი წინანათქვამი ნახეთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება, ვერ გიღებს. რატომ ვერ გიღებს? რატომ არ გიღები? მე არაერთხელ დავწერე მათ შორის ევროპაშიც, რომ რატომ არ გიღებთ ნატოში? მოდით ასე ვთქვათ, რა გიშლის ხელს? მომზადებელი ვარ და ეს უნდა რა მომზადებელი ვარ? ქართველი ხალხი მზად არის ყველაფრისთვის, მზად იყო ქართველი ხალხის არჩევანი იყო. რატომ იყო არჩევანი? იცით, იმ დასავლეთ ევროპას რო უყურებდი ჩვენ საბჭოთა სისტემიდან ყველაზე დალაგებული და ყველაზე კარგი დონე იყო, ხო? სწორია და ჩვენც იგივე გვინდოდა. ქართველმა ხალხმა უბრალოდ არ იფიქრა, რომ იმას აშენება უნდოდა. პირველი, რა კი ვერ გიღებენ? ვერ გიღებენ მხოლოდ იმის გამო, რომ არასურვილიერ აქვთ, არამედ ეს არის გეოპოლიტიკური შეზღუდვები. რაზეა გლობალური მოთამაშეების? ნებისმიერი დიდი მოთამაშე თვითონ განსაზღვრავს, რა გააკეთოს იმ შემთხვევაში, როდესაც მიაჩნია, რომ მეორე მხარემ დაარღვია ის წითელი ხაზები. ამას ასე აკეთებს ამერიკა, ასე გააკეთა რუსეთმა. დისპოზიცია ქვია ამას. ანუ შენ რომ გინდოდეს ნატო შემოიყვანო საქართველოში, შენ ამას ვერ გააკეთებ. მე და თქვენ სულ ტაშპანდურით რო ვიძახოთ, ნატო გვინდა, ნატო გვინდა, ეს არის ნული. ქართველების ძახილი არის ნული, იმიტომ რომ
როგორც კი შეერთებული შტატები გადადგანს, ან ამით ამას მოყვება დიდი ომი. აი უკრაინა მაგალითად, იგივეა საქართველო, ხო? ამიტომ გეოპოლიტიკური მთავარი მოთამაშეების მიერ ურთიერთშეზღუდვები ზღუდავს, ამიტომ საქართველოს სურვილს ნულოვანი მნიშვნელობა აქვს. მით უმეტეს, როდესაც სამხრეთ კავკასი ერთ-ერთი ეპიცენტრია მსოფლიო პოლიტიკისა, ხო სწორია? მეორე, რაკი შენ ვერ გიღებენ, შენ არ უნდათ მიგატოვონ, რომ აქ რუსთან შენ შესაძლებელი ჰქონდეს დაალაგოს, რა უნდა რუსებთან ურთიერთობის დაალაგება. ძალიან მარტივია. ერთადერთი საკითხია, ნომერ პირველი, რომელიც ქართულ პოლიტიკაში არსებულ პროფანებს ნამდვილად არესმით. მე არაერთი ტელეხიდი მქონდა რუსებთან, მე ეს ყველაფერი გავახმაურე, ვიცი რომ რა რეზონანსი ჰქონდათ. პირდაპირ თემა არის ერთი რუსებთან დასალაგებელი, ეს არის უსაფრთხოების საკითხი. რუსეთ საქართველოდან ელის უზარმაზარი საფრთხე, არა ჩვენი ჯარით, არა ჩვენი, არამედ გასაგებია, რომ ამ ტერიტორიის გამოყენების შემდეგ რუსეთისთვის არის ისეთივე სასიკვდილო, გაცილებით მაღალი დონის სასიკვდილო, ვიდრე უკრაინა, ხო ცოტა? მეორე, ჩვენ გველის რუსეთიდან სახელმწიფო სასიკვდილო საფრთხე. ესე იგი, მე ვუთხარი, რომ რაკი 90 წელს რუსებმა დაუშვეს უდიდესი შეცდომა, რანაირი ემოციური გამონათქვამი. რას გულისხმობთ ამ შეცდომაში? როდესაც მიხმარება გაუწეს, თუმცა ისინი მარტონი არ იყვნენ. კიდე გეუბნებით, ისინი მარტონი არ იყვნენ აქ. ისინი იყვნენ შემსრულებლები. ფული იყო სხვისი, ბრძანებები იყო სხვისი. გამიგეთ, ესეც არ გვინდა გავიგოთ, ხო? სინამდვილეში გეოპოლიტიკა იყო მთავარი. მთავარი რა არის? თქვენ გულისხმობთ გამსახურდია ჩამოგდებას თუ ომს? გამსახურდი არავის კიდე გეუბნებით, გამსახურდია იყო იმ მცდარი პოლიტიკის მსხვერპლი, იმიტომ რომ ერთადერთი რითაც შეიძლებოდა საქართველოს ეს აეცილებინა, საჭირო იყო პრაგმატული საღი დალაგებული პოლიტიკა და არა ის პოლიტიკა, რომელიც იყო. ეს იყო გეოპოლიტიკური ინტერესიდან, დიდი გეოპოლიტიკური ინტერესიდან გამომდინარე, ძალიან მაშინ იყო უკვე მოხაზული რა უნდოდა. რუსეთში მარიონეტული ხელისუფლება ყავდა და აბსოლუტურად მართვადი იყო. რუსები თავითონ ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდნენ, ამას ვერც მიიღეს ვერაფერი, ხო სწორია? თავისი ქვეყანა კინაღამ დაუნგრიეს თავზე, ხო სწორია? ამიტომ აქ იყო სხვა მიზანი, ნახეთ? რაკი შენ გინდა ითამაშო არა შენი ქვეყნის განვითარებისთვის, ქოლგა ნატოს, ქოლგა საქართველოში პოლიტიკური დეგენერატია ყველა უვიცი, ვისაც მიაჩნია, რომ ნატოს ქოლგა შესაძლებელია საქართველოში. როგორც კი ეს მიგვიღებენ, მე რა მიიღოს? ვერ მიიღებს შეერთებული შტატები ამას, ევროპას საერთოდ არავინ არაფერს. იმიტომ რომ იმავე დღეს დაიწყება ომი, დიდი ომი. როდესაც 2007 წელს ებერტის ფონდის მიწვევით ერევანში ვიყავი მიწვეული და ერთი ლექცია იყო დანიშნული და ოთხი ლექცია წამოკითხეს, ერთ-ერთი კითხვა იყო სწორედ მაშინაც ამ ინერციაზე და მაშინ იყო პირველად, როცა ძალიან სერიოზულ ფორუმზე თქვი, რომ შეუძლებელია უკრაინის და საქართველოს ნატოში მიღება. რატო? აბა ამხელაფრო, ეს არის პროპაგანდა, მეთქე ეს არის თამაში, პოლიტიკური თამაში, იმის გამო, რომ შენ არ იყო გამოყენებული, მოდი ასე ვთქვა, შენი თავისთვის, მეხდი? შენ იყო პაიკი ამ თამაში და ეს დაკავშირებულია, მე ვთქვი პირდაპირ, ძალიან გაუკვირდა, ძალიან მაგრად გაუკვირდა, თუმცა იქ დიპლომატებიც იყვნენ, სხვებიც იყვნენ, მე ვთქვი, რომ არ არსებობს შანსი. მაშინ რუსეთი უნდა დაამარცხოს დასავლეთმა. დასავლეთი რუსეთს ვერ დაამარცხებს, პირიქით დამარცხებული დასავლეთია და უბრალოდ დამარცხებული კი არ არის. სტრატეგია დამარცხებულია, სამხედრო ტექნიკა დამარცხებულია, საომარი მოქმედებების
dagegma, țarsulși a dar genili, am de mecartel sam hedroevs, mi-am arti, am aitorgadat semaci, sora daric cevian, izini, sam hedroari profesionali, magati, sakmi arari politica da orientație da da savleti tu ruseti, jaris. Ceni bicebi, ce s-a nișnat, bicebi, are înjaris ca să vii, NATO standarde vii tu am zadet, ra NATO standarde vii tu am zadet. Milioni adamiani am, dar ida, nahet, da zver vițhemzuanelma, daniluma, ragans hadeba gaketa, hvela perirați gavakete, hvela șeteva, da, ce șem dec NATO s metodiki tiho gakete buli, telieț metodica, arhivșia gasatani. Mă șemtrăvit arvan poprom, NATO are ubargisi organizația, ești țarsul și cearcenili organizația. Aranairi, saciloeba, cartul sahemțipos, cartul sahemțipos, cirdeba, sahi pragmatului politică, tavis mezobleptan, șoreul tu ahlobel mezobdeltan, talageba risi. Numerii ertaderti sakitri, culturuli, economicuri, urtiertobebi. Ez miate harizkovani. Ara gak rusetan diplomaturi urtiertoba, antirusuli gantzkobebi gak, sakartvelos khelisupleba, khvela per saketebs, ro kiseri moitekhots, arevitari prorusuli arari, sul sva zalas emsakhureba. Tkumuniat ra damoukidebel zala. Aravitari damoukidebeli arari zalian tsud zalas emsakhureba, ro gitkhrat simatle katsakartvelustvis. Da es kholaperi gamchamdeba sautsilebt. Amis natsulat chven turme porposti unda viqo dasavletisa kavkazish khatsuso me artsad gamtsevi arava ram kotnidan da gmertis tsqalobit zalian ditkhans viknebi kide. Es aris utvino khalkits mier utvino politika. Es aris sashishi politika, rasheni sakmia shertebuli shtatebis rusetis dapirispireba. Rashen mkhare ratom unda iqo am dapirispirebash. Shen mezobleptan sasaubrot ar ginda dajde. Da Brüsselci, dar vihar da șeni gamotakva nebuli, în parlamentis halhitik, de vihar da NGO bitemit, ponskni, președinte, ahmačita, da zverviz departament, da ragața, schemtua nelebda, sapraget, imitua, deda, acționati rebi, sapraget, camiget, da, rogor și leba, mi-ar vici, ra diplomatiuri, profesiuri, done, magnam politicuri, done, rața, ceni președinte, am buc șemter. Deci, are absolutul adacilebuli, realobas, drevandelobas, de dalian sa și ce am tot. Semțul lebelia, da, zustat, chide că un evit, când tu gonia trot, șneba da, sa cartolos prezidente, orice certiu prosicaut, absolutul certiu prosicaut, da, is tragicomicuri opoziția lui, ragat s romigone, sa heleb, da, is samotropoșicaut, e. Comportulat, magram, gam. Manadgureblat mati, mat gadanadgu. Ai, kide gebnebi, vigatsa moi pikra, mteli am opoziciis shenarchuneba ganadgurebul donetze. Kamiget, ara, es opozicii ari ganadgur donetze, da mats khelisupleba inarchunebs, tsored imis gamo, rom archenebze iqos udarde. Chven sul 5 tsuti dakcha. Me ma interesebs mogle tkvengan, randomime kitkva maz mogle tkvengan, ma interesebs ai ekspertebi tvlian, rom ese Eurokavshi rogorc korumpirebuli organizatsia sul zgapavs da sheleba male daishalos. Analogiuri, este că șehedul Baris NATO-zec, este că NATO-ro sustia, este că am oștat Rusul Ucrainis pronzec. Ai tu când prognozi rogori, e tak, păvitam da... Me, Gerki de celebis țin da ucere, me covetuis celebis țin. Da, mitu metes, echla uke, așkarari ro, Eurocavșirisa da NATO-s momauli, da mu kide buli, ai mitu ruseti rogor da am tavreps Ucrainis proces. Veravin, verčaire, veravitari America, Sherteburi, State, veravitari Europa, veravitari Mati, Iarare. Ratom veracu dianicit, didi Iarax. America le bagași presiți, rasat malauden, orientat ce ametit lișendec. Ne, amas, honorat, magra, me, amas, miuhudi,
Da, dauțele, tunța mea, mi s-a putrulit, condam holon analize. Mie dauțele, orieta s-a odzdorit, liz, odzda, odhit, odzda, roa, e coron, auțile, blat, rusebi, tu problema, ce e kneba, da, iar a ghida rame, zedmeti, e kneba, moț odebuli, dar tramen NATO, zbazeb se europași. Ahmoč, da? Rusetis prezidents konia saidum lobzanebuleba moțelili, romelic 2013 Bidens, rogorc viceprezidents da Amerikis prezidents, ukve edot magidaze, da Washington, cnobilma amerikulma gazetma dacera izrom, araperi blefi ariko razac atomur iarahtan Putini ambovda, rogor doktrini stanahmat, imisat vizrom, იმ საციცოცხლოც სფეროში, რასაც რუსებს მიაჩნიათ თავიანცა თუ ამერიკელები შემოვიდოდნენ, მაშინ ომი გაგრძელდებოდა და გადატანილი იქნებოდა ყველა იმ ტერიტორიაზე, რომელიც ამერიკის ინტერესებში შედის, მათ შორის შეერთებულ შტატებში. ისაკი ბატონო, აი თქვენ ბრძანეთ რუსეთთან ურთიერთობის დალაგებაზე. Ce-mi-s azrit, vidre, ce-n Constituție, dar aramovigept, im ce-arățaș, romesa, scuia, sacartul, strade, mizania, euroatlanticul, alian, și gazeuria, neba, alo, plus etim, ola, paragris, magida, ez gaketa, maschara, halchma, bangetera, ez gaketa, ez marionetevma. Amitom, ai ez suleluri ce-arățeri, smindațelis idiotismi, imitor, ce mi cartul li sa hemci po me, NATO da Eurocam și riroare, iar se băt, merem cinde, vă gzelva din perspectiva și bida, hom, ama, arara obema, es ideologiuri, să ne hrim. Mă gândesc, da, martleps, că am de lehele sub. Da, rața martleps. Cum cam uval situația și cu Sakartvelo? Aravitari cam uval situația și are cu Sakartvelo, Sakartvelo, covel tvici cu marionetul li heli sub lebis. Pirobepsi, odzdati celia, polo odzdati celia. Amitom, tavari aris, tkven ertkhel ginakhat an opozitsii san saubari, pragmatizmi gansazgrovs sakhmtsipota shoris urtiertobas, imisatvis rom or sakhmtsipo shoris nebismiero sakhmtsipo shoris urtiertoba dalagdes, temari erti. Usaptkhoeba. Aba modit ekha chven sheukhvnat Amerikis sherdebul shtateps საფრთხე ამ რეგიონში. ნახეთ რა გვიზამენ. ამიტომ შენი საქმე არ არის შენ არ გეუნდა არავინ გეომება. შენ ხარ ინსტრუმენტი, იმიტომ რომ შენ ყავს უპასუხისმგებლო ფულზე დახამებული ხელისუფლებები, რომელიც ყიდიან ამ ქვეყანას. მეთქი გაყიდვა რაც გვეცი მარტო მიწას კი არ ყიდიან. Ისინი ამ ქვეყნის რესურს ვიღაცას ამხმარენ ვიღაცის წინააღმდეგ. Სწორედ ეს დაასრულებს ქართულ სახელმწიფოს თუ საქართველოს ხელისუფლებაში არ მოვიდა ადამიანები, იდეალურები. Არავა, ადამიანი არ არის იდეალური, მაგრამ ამ ქვეყნის მესვეური. ხას უსვამ, არა მარიონეტი, არა ასეთი Balasti, რომელიც მოყვა ბელადებს, 4 ბელადს მოყვა ბალასტი, რომელიც გაჯერებულია ხელს. Ну, გადავლემო, ესე იგი, ერთი წუთი გვაქვს სულ. Აი, თქვენ ფიქრობთ, რომ დაუშვათ არის წინაპირობა იმისა, რომ შეიძლება არსებითად ხელისუფლება და მოვლენის ადამიანები, რომელზეც თქვენ საუბრობთ. Გამორიცხულია, ჯერჯერობით არაფერი ნიშანი არ არის 2024 წელს. Am pirobepsi, imit o gadaparebuli roari, o țineva da, mizgeri roari ce-am uardes, o țineva da, amaze ca ei sapitone s-a rasa na hau, tshadia tu are perișei țvala, o țineva moi gepsama, o țineva țelski mohteba pirikit, o țineva uke helși kneba amosuli, cam e getara, da, ori vei să te uprosi, ca o poziție, si se nișețuli, anamaz, tu are perișei țvala. Oela peri, da, muki de buli, adres, im adamia nebis inici. Ativaze, visat miacniat, asebuli, gomareoba, ari, miugebeli de damangreveli. Madlot. Tidi madloba, s-a interesat sau brisuis? Telemaclon și la semi, că m-am delegat să mi stu mari gardat profesorii, analiticos, batonii, demurghiori, helize, madlotul, guret, mă mulțumesc pe drande.